PMG ფსიქოლოგი, ფსიქოსოციალური დახმარების ცენტრ კამარას დამფუძნებელი ნათია ფანჯიკიძე, გადაცემის სტუმარია. ნათია, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. აი ეს ფლუიდები, რომელიც ახლა ვიგრძენით იქ, გადმოდის უკვე სტუდიაში ნამდვილად თქვენთან. ეთერის დაწყებამდეც ვგრძნობდით ამას ჩვენ, თანამშრომლები ახლა უკვე მაყურებელი იგრძნობს ამას. თამამად ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აურა, რომელზეც ახლა ვსაუბრობ. აურის შემდეგ უკვე გავაგრძელოთ კამარაზე საუბარი, ცხადია დიალოგის რეჟიმი და დღეს აქტუალური საკითხებიდან გამომდინარე მინდა ვიკითხო, რამდენად ხშირად მოგმართავთ პაციენტის საკუთარი სურვილით. ასეთ გარემოში ახლა მე პირადად გამიჩნდა სურვილი, რომ მოხვდე იქ, დავათვალიერო საკუთარი თვალით ვნახო ის არაჩვეულებრივი ნამუშევრები, რომელიც ვნახეთ ახლა და მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ პაციენტების მიერ არის შექმნილი ეს არაჩვეულებრივი ნამუშევრები. ჩვენ გვახსოვს არაერთი გამოფენა, ამას აუცილებლად დაუბრუნდებით. ხიზელ ცხოვრებაში დაბრუნების მსურველთა რაოდენობა დღეს? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, საპასუხო მადლობა უნდა მეთქვა. ასეთი კარგი კადრები ჩემი ყვავილების ყურებით თავადაც ვტკბები. ძალიან ძალიან ნაფიქრად მაქვს ის ყველაფერი ჩასკუპებული და ჩარგული. რა შეეხება პაციენტის მოსვლას, ეს ყოველთვის ნებაყოფლობითია, თუმცა ხანდახან არის ხოლმე, რომ წამოყვებიან ვიღაცას ხათრით. ოჯახის წევრს ან რომელმე მეგობარს, ვის ავტორიტეტსაც, ვის აზრსაც პატივს ცემენ, ვისიც ჯერათ ენდობიან და მერე რომ მოდიან, აი მერე უკვე მართლაც გარემო და აურა აკეთებს იმას, რომ უცებ ადამიანი გრძნობს, რომ აქ ყოფნა კარგია, რომ აქ ყოფნა არ იწვევს სტრესს, აქ ყოფნა არ არის მტრული და აქ მართლაც შეიძლება დაუბრუნდეთ ცხოვრებას. რეალობის ილუზიას, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ რეალობაშიც ხადია გეთახვებით აბსოლუტურად 100,000 ილუზია, რომელსაც ჩვენ აღვიქვამთ რეალობად, ოღონდ ვიყოთ ჯანმრთელები, ხო? და აი ეს უკვე აღარ მოჩანს საშიში. იმიტომ რომ რეალობასაც გაჩნია, როგორი თვალით უყურებთ, ის შეიძლება ძალიან მახინჯი იყოს, თუ ჩვენ სიმახინჯეს დავეძებთ, ძალიან საშიში იყოს, თუ ჩვენ მონსტრებს და მხეცებს დავეძებთ, მაგრამ თუ ჩვენ გავაჩერებთ ფოკუს და თვალ სიკეთეზე, სიკეთე არის ძალიან დიდი რეალობა, ძალიან დიდი წილი რეალობის. ამდენად აი იქ უკვე ეს დამაჯერებელი ხდება, რომ კონძული არსებობს. იმდენად ზუსტ აქცენტებს აკეთებს ნათია, მინდა ასე ჩამოვდო თავი და გისმინოთ დაუსრულებლად. წარმომიდგენია რამდენად ბედნიერი გავალ სტუდიიდან, დღეს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი მაქვს გადასაწყვეტი და დამეხმარება თქვენთან დიალოგი ნამდვილად. დაწუნებული ვარ, წარმატებული იქნებით. უღრმესი მადლობა. ეს ძალიან დიდი ბენეფიტია ჩემთვის. ცენტრი წარმატება, ეს გადაწყვეტილება, აი გადაწყვეტილება, რომ იყოთ კარგი, კარგად, იყოთ გამარჯვებული და ეს მოხდება. აი რა მნიშვნელოვან რჩევებს ვიღებთ დილიდან. გამორიცხულია, რომ დღეს წარმატებას არ მივახციოთ და ამიერიდან ყოველთვის გავითვალისწინოთ ეს მნიშვნელოვანი რჩევა და ყოველი დღე იქნება პოზიტიური წარმატებული და რა თქმა უნდა სინათლით სავსე. ცენტრი 2010 წლიდან არსებობს, როგორც ვიცით. როგორია შედარება პრობლემის აქტუალობა ცენტრის გახსნიდან დღემდე, ნათია? სწორედ პრობლემის აქტუალობიდან გამომდინარე მინდა ვიკითხო, მატება არის თუ კლება ამდენი წლის განმავლობაში პაციენტების? მე ვიცი, რომ კამარა არ მხოლოდ ერთ მიმართულებაზე მუშაობს, ამასაც უნდა გავამახვილოთ, ცხადია ყურად ხება, თუმცა ახლა ნარკოდამოკიდებულებაზე ვსაუბრობთ კონკრეტულად. კი ბატონო, ნარკოდამოკიდებულებაზე ლაპარაკი არის ყოველთვის აქტუალური, რადგან სამწუხაროდ ეს პრობლემა უკვე, არ ვიცი, მეხუთე, მეექვსე, მერამდენე თაობის პრობლემა, ყოველ შემთხვევაში 70-იანი წლებიდან პრობლემის აქტუალობა არ იცვლება სამწუხაროდ, იცვლება ნივთიერებები. ნივთიერებების არჩევანი. იმიტომ რომ მე მახსოვს გაწყვეტილი თაობა ჩემზე უფროსების, შემდეგ უკვე ჩემი თაობის, იმის ქვემოთ თაობის და ნუ ასე მუდმივად. ოღონდ არჩევანი ხანი იყო წითელი ხიდიდან თუ საიდანღაც სხვადასხვა მიმართულებით, ხან ის მოკლედ რაც იშოვებოდა, იმიტომ რომ ერთი რამ არის, რომ სამწუხაროდ ნივთიერებების გარეშე თაობა არასოდეს აღარ იარსებებს. აქ მთავარი არის, რომ ნივთიერებაზე დამოკიდებულება არასდროს არ გახლავთ მონოპრობლემა. ის თავისთავში შეიცავს კიდევ აუცილებლად სხვა ფსიქიკურ დაავადებას, რომელსაც ან ის ან დაეშენება ხოლმე. ანუ წინასწარ არსებობს ან დეპრესია, ან აკვიატებული მდგომარეობის ნევროზი, ან უფრო დავშოთ ფსიქოზური დიაგნოზი,
ფსიქოპათია ბოლოს და ბოლოს სულაც და შემდეგ უკვე ჩნდება მასზე ნარკომანია დაშენებული და ვიღებთ ორმაგ დიაგნოზს. ან პირიქით მანიფესტირებული არ იყო ეს დაავადებები, ეძინა, ეხლა იწყებდა გამოღვიძებას, ან არც გამოიღვიძებდა და მაპროვოცირებელი გახდა სწორედ რომ ნივთიერებებზე დამოკიდებულება. და შემდეგ დაუშვათ სტიმულანტებმა პარანოიალური გახადა ადამიანი, ოპიოიდებმა დეპრესია გამოიწვია და სხვადასხვა რაღაცა გამოაჩინა. ასე რომ ფაქტიურად არასდროს ნარკოდამოკიდებულება ჩვენ არ გვაქვს, გამოვანთავისუფლოთ და ძალიან იშვიათ შემთხვევაში 1-2% შემთხვევაში არის ეს უბრალოდ მხოლოდ ნარკომანია, თუმცა მეორე უკვე არის ქცევითი აშლილობები, არის გონებრივი ერთგვარი ჩამორჩენა, კოგნიტური უნარების დაქვეითება. ასე რომ ყველაზე საინტერესო კითხვა და ყველაზე მწარე არის ის, რომ რატომ ყავს ამოდენა რიცხვი ნარკოდამოკიდებულების. ესე იგი გამოდის, რომ ზოგადად სულიერი პრობლემა, ზოგადად ნერვიული ატმოსფერო, ზოგადად დაავადებისკენ, ფსიქიკური დაავადებისკენ მიდრეკილება არის ძალიან დიდი ხანია, ძალიან მაღალი. იმიტომ რომ აი ხა იგივე ალკოჰოლიზმი, ხო ძალიან ბევრი ადამიანი მოიხმარს და უშათ სადილზე თითო ჭიქაღვინოს, მაგრამ ალკოჰოლი დაავადებული არ ხდება და თუ ხდება, ამას ყოველთვის აქვს იგივე მიზეზი, რაც ნარკო დამოკიდებულებას. იგივე მიზეზი აქვს ახლა უკვე აღმოცენებულ აზარტომანიას, იმიტომ დამოკიდებულების პათოლოგია ეს პრაქტიკულად ვითარდება ერთი და იგივე ნაირად, ეს გახლავთ ემოციური ტვინის პათოლოგია პირველ რიგში და შემდეგ უკვე კიდე მეტი, რომელიც არის გამომწვევი აი ამ პათოლოგიის. კი ბატონო, ძალიან ბევრი მიმართულებაზე შეგვიძლია, როგორც უკვე აღნიშნეთ, დაუსრულებლად საუბარი, ძალიან გვსიამოვნებს თქვენთან დიალოგის რეჟიმი. ამერიკაში აპრობირებული მეთოდი, რომელიც თავად შეისწავლეთ ბელვიუ ჰოსპიტალში მუშაობის პერიოდში, ორწლიანი პერიოდი იყო, თუ არ ვცდები, რამდენად წარმატებული აღმოჩნდა საქართველოში. ჩვენ გვახსოვს სწორედ გამოფენები აღნიშნეთ, საჯარო ბიბლიოთეკაში არა ჩვეულებრივი ნამუშევრების გამოფენა, არაერთი გამოფენა კიდევ სხვადასხვა ლოკაციაზე, ველოდებით კი არა, თუ არა უკვე სამომავლო შედეგები მაინტერესებს ამის, ახლა თუ მიმდინარეობს მუშაობა, ჩვენ ახლა კადრებშიც ნახეთ არა ჩვეულებრივი ჩამოხლული მამაკაცი, რომელიც ასევე როგორც აღნიშნეთ, პაციენტის არა ჩვეულებრივი ნამუშევარია. ველოდებით უახლოეს მომავალში მომდევნო გამოფენას, თუ ჯერჯერობით არა. კი, ყოველი პაციენტების ნაკადის, ასე თქვა, რაღაც თერაპიის დასრულების ბოლოს გვაქვს ხოლმე გამოფენა, ასე რომ ეს ერთგვარ რუტინად იქცა ჩვენთვის და ამ გამოფენების ციკლს ყოველთვის სახელად ვარქმევთ მე დავბრუნდი. იმიტომ რომ ეს მე დავბრუნდი არის არამხოლოდ რაღაც სიხარული, რომ გამარჯობა მე მოვედი და სიამაყე, რომ მე მნიშვნელოვანი ვარ და გამოვაღე კარი, არამედ დაბრუნებულს დამხვედრი სჭირდება და ამისთვის აუცილებელი არის საზოგადოება მისინი მიიღოს ტაში, ოვაციებით, აღტაცებით და ამას ძალიან დიდად განაპირობებს ხოლმე საოცარი გამოფენები, რადგან ნებისმიერი ადამიანი არის შემოქმედებითი ადამიანი, ამით განსხვავდება ერთ-ერთი თვისება, რომ თავარი, რომელიც მას სხვა ცოცხალი არსებებისგან განასხვავებს, არის შემოქმედების უნარი. და ამიტომ აი ამის გაღვიძება, როდესაც ადამიანი იწყებს ქმნას, ის ქმნის უკვე საკუთარ თავს. ასე რომ ეს ერთ-ერთი ძლიერი შემავალი კომპონენტია ამ თერაპიაში. რაც შეეხება მეთოდს და მის ადაპტაციას, ჩემ და გასაკვირად, თუმცა გასაკვირიც ალბათ არ იყო, იმიტომ რომ ბელვიუ ჰოსპიტალი ძალიან დიდი და ღონიერი ჰოსპიტალია და იქ პაციენტების რაოდენობა, ნაკადები იყო უფრო დიდი. და ჩვენ რადგანაც ამხელა რესურსი ცხადია არ გვქონდა და რაღაც არიელ ადგილზე გავაჩინეთ, მე მოგეხსენებათ საზღვარგარეთ, სადაც ყველა სისტემა აწყობილია და კომუნიკაცია აწყობილია და სამეცნიერო მუშაობა მიმდინარეობს, ასევე სადაზღვევო სისტემა მუშაობს, იქ გადაჯაჭულია ფსიქიატრიული კლინიკა, რომლის დეპარტამენტიც არის ნარკოლოგიური და არა ცალკე გამოსასწორებელი, როგორც საბჭოთა კავშირში იყო, ცალკე დარგად არ არის იქ გატანილი. ეს ყველაფერი არის ერთმანეთთან გადაჯაჭული, იქვე არის რეაბილიტაციის ცენტრი, იქვე არის დაუშვათ სომატურ პრობლემებზე, რომ გაარჩიონ რაიმე ორგანული პრობლემა აქ ადამიანს თუ ფსიქიკური განცდების ტკივა სხეულში. ყველაფერი იქ არის ერთად და ამავე დროს დაზღვევა სოციალური სისტემა უზრუნველყოფს იმას, რომ პაციენტი აქედან იქცავა თუ წავა და რა უნდა გააკეთოს. ჩვენთან სადაც კომუნიკაცია არ არსებობს, სამეცნიერო მუშაობა და კონტაქტები ძალიან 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 მწირია. როდესაც პოლიტიკური ნიშნით შეიძლება უცებ ვიღაცამ შენი აზრი არ მოისმინოს ან არ შედგეს, ანუ პროფესია, საქმის ინტერესი არ იდგეს პირველ ადგილზე, აი ამ ცარიელ ნიადაგზე დამხმარეც რო არ ყავს საერთოდ ისევ და ისე უცხოური ფონდი და თუ რაღაცა ორკაპიქს დახმარებას მიიღებ, რო საქმე ააწყო, რასაკვირველია
ჩვენ ამ ხელ მასშტაბი ვერ გვექნებოდა, რაც ახლა ნიუ-იორკის ერთ-ერთ ტოპ ჰოსპიტალს გააჩნდა. მაგრამ ერთი რაც აი ამ უამრავი პლუსი რაც მათ ჩამოვთვალე, რომ ყველაფერი აწყობილი აქვს და მთავარია პაციენტი მივიდეს და მე უკვე ფანტასტიკური ექიმები მკურნალობენ. Da specialistebi, ჩვენი pozitivuri mkhare, ჩვენც გვქონდა pozitivuri mkhare, ეს იყო სწორედ ჩვენი სიპატარა, იმიტომ რომ ყოველი ნაკლი ხო ღირსებაც არის. Იმის გამო რომ ჩვენი ცენტრი უფრო პატარა იყო და მყუდრო და ერთ ბაშად ვერ ვიღებდით ასობით პაციენტს, გამოდიოდა რომ კონტაქტი იყო უფრო ინტენსიური, რადგან უფრო ნაკლებ ხალხს როდესაც ემსახურები, რასაკვირველია, შეღწევა უფრო მეტია და გამოვიდა რომ პროცენტულად რო შევადაროთ, შეიძლება ჩვენი შედეგი კიდევ უფრო მეტიც კი იყოს, რაც მე დავუშვათ თუნდაც ბელვი ჰოსპიტალში ვნახე, იმიტომ რომ ზოგადად ამ დაავადებაში სამწუხარო ძალიან მაღალი შედეგი გამოჯანმრთელების მთელ მსოფლიოში არსად არ ფიქსირდება. ყოველთვის აი რაღაც მცირე ნაწილზეა გათვლილი და ჩვენ პრაქტიკულად შედეგის გარეშე თითქმის არავინ გაგუშია, ძალიან ძალიან ცოტა ადამიანი იყო. ყველა გამარჯვებული გამოდის კამერიდან. კიდევ რა მიმართულებებით მუშაობთ? აუს თქვენი ცენტრი ეს არის მნიშვნელოვანი. ნებისმიერი ფსიქიკური პრობლემით დაუშვათ ხა გამწოვებული ფსიქოზური მდგომარეობა აქვს ადამიანს და სტაციონირება სჭირდება ამ შემთხვევაში არა, მაგრამ შემდეგ უკვე ფსიქოთერაპიას აქვს უმთავრესი როლი, იმიტომ რომ უსარგებლობის განცდა არ უნდა ჰქონდეს ადამიანს. მან უნდა შეძლოს თავის ტემპში, მას როგორც შეუძლია რომ მონაწილეობა მიიღოს ცხოვრებაში და მნიშვნელოვნად იგრძნოს თავი, ისწავლოს თავის ტემპში მონაწილეობა საზოგადოების ცხოვრებაში და შექმნას თავისი თავი. ასე რომ ნებისმიერი სახის პრობლემაზე ვმუშაობთ, იქნება ეს ნევროზი თუ იქნება ეს სულაც ნუ იქნება რაიმე დიაგნოზი, ხანდახან ადამიანებს აქვთ რაღაც ეგზისტენციალური კრიზისი, ხანდახან ადამიანებს აქვთ რაღაც ცხოვრების რაღაც სტრესის ძნელად გადალახვის, ან აი უცებ უნარი უღალატებთ ხოლმე ამ სტრესის გადამუშავების. კი ბატონო, შეიძლება ეს რომ ყველას ხანდახან გაუფიცნობიერებელიც, სწორედ ამაზე ვსაუბრობდი. ნათია თავად მოვიდა ჩემთან სტუდიაში, ძალიან მახარებს სწორედ ეს მიმართულება და ეს ტრენინგი, რომელიც დღეს მომცემს წარმატების საფუძველს დარწმუნებული ვარ. მახსოვს ასევე ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენი ფრაზა, სადაც აღდგომის დღესასწაულზე საუბრობდით იმ ინტერვიუში, ლოცვა ყოფილა სიტყვა მიყვარხარ. იმდენად დამამახსოვრებელი მნიშვნელოვანი ფრაზა იყო, მინდოდა ამაზე გამომახვილებინა ყურადღება, თუმცა თქვენს ნებისმიერ საჯირო აქტივობაში იგრძნობა სიყვარულიც და ზრუნვაც. აი სწორედ ახლაც ამაზე ვსაუბრობთ. ზრუნვაზე, სიყვარულზე, აურაზე, დადებით ენერგეტიკაზე. მიუხედავად სტრესული სამუშაო გრაფიკისა, მე ასე ვხედავ, ნამდვილად სტრესული უნდა იყოს და თუმცა თქვენთვის ალბათ მარტივად გამომუშავებადი ამ სტრესული გარემოს ისევ პოზიტიურ ჭრილში დანახვა და სწორედ ეს იქნება ალბათ დამხმარე თქვენთვის, როგორ მართავს ფსიქოლოგი საკუთარ თავს და ყოფნის სიყვარული და ბალანსი ძალიან ბევრ ადამიანზე დღის განმავლობაში. სიყვარულის მარაგი არ უნდა იწურებოდეს, იმიტომ რომ აქ არის რაღაც ზიარი ჭურჭელივით უნდა გახდეს შენ იმ ადამიანთან, რომელიც დახმარებისთვის მოგმართავს. და იმდენად უკმაყოფილობ ყოფილვარ, როდესაც ხო ცოცხალი ადამიანები ვართ და რაღაცა ხანდახან ბრწყინვალეთ გამოგდის, ხანდახან ნაკლებ ბრწყინვალეთ, ხო? Ну, კი პროფესიულ სტანდარტს აკმაყოფილებ ყოველთვის, მაგრამ ხანდახან აი დავშათ ან გამოფიტული ხარ დაღლიღა, თუ რამე არ გამომდის ისე როგორც აი მე მინდა რომ შევეხედა, ხა მან უნდა გაიხაროს აუცილებლად. იმ ხელა უკმაყოფილებას იწვევს ეს ჩემში, რომ მიჭირს ხოლმე ეს თავს ვაპატიო და შესაბამისად სიყვარული რაღაც ძალიან მთლიანია. აქედან გამომდინარე ერთადერთი რამ არის, რაც ადამიანს კურნავს, ერთადერთი რამ არის, რაც წიგნებში არის სწავლება, ხო? წიგნით შეიძლება ისწავლო ტექნიკები, ისწავლო რაღაც დისციპლინა, მაგრამ თუ შენ მზად არ ხარ, რომ აი რაღაც შეუერთდე ამ ადამიანს, იმისი სტრესი გადაამუშავო შენც მასთან ერთად და შეგეძლოს, რომ აი რაღაც სულ თქვა, სული გასცემისთვის ნაწილი, სხვანაირად შედეგი არ დადგება. ძალიან მახარებს დღევანდელი შედეგი თქვენთან დიალოგისა, რომელიც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაგრძელდება არაერთ გადაცემაში, თუ რა თქმა უნდა კომფორტულად იქცენით თავი. თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი, ხელოვნებათმცოდნეობა თუ არ ვცდები, დაგეხმაროთ უკვე დღესაც. სწორედ ამ არტ-თერაპიის მიმართულებით ჩვენ ეთერს გარეთ ვისაუბრეთ ამაზე და დრო არ გვრჩება უბრალოდ დაუსრულებელი დიალოგის რეჟიმისთვის, რომელიც ნამდვილად სასიამოვნო იქნებოდა ჩვენი მაყურებლისთვის, დარწმუნებული ვარ. რეკლამის დროა და შემდეგ უკვე საინფორმაციო გამოშვების, მაგრამ პირობას ვაძლევ მაყურებელს, რომ ნათია ფანჯიკიძე არაერთგზის იქნება ჩვენი სტუმარი. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის და მნიშვნელოვანი დიალოგისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. ნათია ფანჯიკიძე ფსიქოლოგი სტუმრობდა გადაცემას „ქალების ნარატივი“.